გამარჯობა BMG-ს გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურსს, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ პირველად და გვისმენთ ჩვენი პარტნიორადიოების თბილისის, ერეთის და ციტრუსის საშუალებით. ბიძინა ივანიშვილი და ფონდი ქართო თბილისის იპოდრომის ტერიტორიას გადასცემს, სადაც ცენტრალური პარკი გაშენდება. ამის შესახებ თბილისის მერმა კახკალაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა და პროექტის პრეზენტაცია თბილისის საკრებულოში გამართა. ანუკა ჯოხაძე გვერდება პირდაპირ ეთერში, სწორედ ის გვეტყვის დეტალებს. ანუკა, გამარჯობა, გისმენთ. ივანიშვილის კუთვნილმა კომპანია ინვესტ კაპიტალმა იპოდრომის ტერიტორია 2009 წელს შეისყიდა. 2020 წლის ივნისში 272.669 კვადრატულ მეტრ ფართობზე არსებული ტერიტორია კვლავ გაიყიდა, თუმცა მისი მესაკუთრე არ შეცვლილა. კერძოდ, ინვესტ კაპიტალმა აღნიშნული ტერიტორია საერთაშორისო საქველმოქმედო ორგანიზაცია ქართუს მიყიდა. დღეს კი კალკახა კალაძის ბრიფინგზე ცნობილი გახდა, რომ აღნიშნულ ტერიტორიაზე საქალაქო პარკი გაშენდება, რომელიც თბილისის მუნიციპალიტეტს გადაეცემა. ქართულ ფონდის გამგეობის თავმჯდომარე ნიკოლოს ჩხეტიანი ამბობს, რომ საუბარია რამდენიმე ათეულ მილიონ ლარზე, რომელსაც პარკის მშენებლობაში ფონდი ქართუ დახარჯავს. ფონდი ქართუ სრულად 100% დააფინანსებს სამუშაოებს. სამუშაოები დაიწყება ოქტომბერშივე. საკმაოდ შემცირდროებულ ვადებში ვეცდებით დავასრულოთ აღნიშნული პროექტი, თუმცა აქ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ გიგანტური ტერიტორია, მას სერიოზული ძალისხმევა დაჭირდება, საკმაოდ ძვირი პროექტი არის, რამდენიმე ათეული მილიონი დაჭდება აუცილებლად. პროექტი ჩართული არის საუკეთესო ჰოლანდიური არქიტექტორებით, რომელიც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ლანდშაფტურ არქიტექტურაში ევროპაში. Და ქალაქს შეემატება კიდევ ერთი მწვანე ზონა, რომელიც ქალაქის ცენტრის მაცხოვრებლებს მისცემს შესაძლებლობას ისუთქონ სუფთა ჰაერი. უფრო მეტ დეტალზე ჩვენთან კომენტარი თბილისის მერმა კახა კალაძემაც გააკეთა, რომელიც ამბობს, რომ საქალაქო პარკის პროექტზე უკვე იმუშავა შესაბამისმა კომპანიამ და პროექტირების ნაწილი უკვე დასრულებულია. ხოლო რაც შეეხება სამშენებლო სამუშაოებს, აქაც უკვე შერჩეულია კომპანია, რომელიც ადგილზე სამშენებლო სამუშაოებს განახორციელებს. მომდევნო დღეების განმავლობაში უშუალოდ სამუშაოების დაწყება პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით და მომდევნო, არ ვიცი, ალბათ შეიძლება 2-3 წელი მაქსიმუმ დაჭირდეს ამ პროექტის განხორციელებას მთლიანად დასრულებისთვის. თავისი მწვანე სივრცეებით, ხენარგავებით შერჩეულია სამშენებლო კომპანია, თუ ვინ ნაწარმოებს უშუალოდ სამუშაოებს. პროექტი, როგორც გითხარით, პროცესშია, მიმდინარეობს. ფაქტურად პატარა დეტალები არის შესათანხმებელი და უშუალოდ დაიწყებთ სამუშაოები. დღევანდელ ბრიფინგზე ფონდი ქართულს გამგეობის თავმჯდომარემ 25 წლის განმავლობაში ფონდის მიერ დახარჯულ თანხებზეც ისაუბრა. ჩხეტიანი ამბობს, რომ ფონდმა ბოლო 25 წელიწადში 3 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა საქველმოქმედო პროექტებში. რაც შეეხება უშუალოდ იპოდრომის ტერიტორიას, დღეს არც ქართულს და არც მერიას დეტალებზე არ უსაუბრია, თუმცა დაანონსდა, რომ ხვალ პროექტის მასშტაბური პრეზენტაცია გაიმართება. მადლობა ანუკა. და საქმის კურსისთვის ცნობილი ხდება, რომ ბიზნეს ასოციაცია საშემოსავლო გადასახადის 6 თვით გადავადებას ითხოვს და მიმდინარე კვირაში ამ ინიციატივით მთავრობას მიმართავს. ელენე გოგბერაშვილი არკოს დილიდან თემის დეტალებს. ელენე, გამარჯობა. გამარჯობა. ბექა, როგორც ცნობილია, მთავრობის ანტიკრიზისული გეგმით გათვალისწინებული საგადასახადო შეღავათები ბიზნეს სუბიექტებისთვის სულ ცოტა ხანში ამოიწურება. ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ ქვეყანაში არსებული ეკონომიკური კრიზისი განგრძობითია, არსებული ეფით სიტუაცია კი ბიზნეს დამშვიდების საშუალებას არ აძლევს. შესაბამისად, ბიზნეს გაუჩნდა იდეა, უფრო სწორად წინადადება, რომ მიმართოს მთავრობას შესაბამის უწყებას, ფინანსთა სამინისტროს და მათ მოითხოვონ, რომ 6 თვის განმავლობაში მომდევნო 6 თვის განმავლობაში კვლავ მოხდეს ბიზნესის გათავისუფლება საშემოსავლო გადასახადისგან. ჩვენ დღეს ჩავწერეთ ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი რევან ბებხვაძე. ის აცხადებს, რომ ეს წინადადება ბიზნეს ასოციაციის ფორმატში ამ ეტაპზე მუშავდება და მას შემდეგ მიმართავენ ისინი ხელისუფლებას, რაც არჩევნების პერიოდი ჩაივლის. როგორც რევან ბებხვაძე აცხადებს, მინიმალური პერიოდი, უფრო სწორად ოპტიმალური პერიოდი ბიზნესისთვის, ეს არის 6 თვიანი პერიოდი, რა დროისაც სჭირდება ბიზნეს იმისათვის, რომ არსებული ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე მათ საქმიანობის გაგრძელება შეძლო. ორგანო ფრინქს. ეს კრიზისი გასულდა? ანუ ჩვენ კარგად ხედავთ დინამიკას, რომ მატულობს ინფიცირებულთა რაოდენობა, შესაბამისად ჩვენ ხედავთ, რომ ეს გარკვეულ სექტორებს კვლავ და კვლავ შეუქმნის პრობლემებს. ჩვენ ხედავთ, რომ ეკონომიკური კრიზისი კი არა, გავიარეთ, არამედ ეკონომიკური კრიზისი შეიძლება ეხლა იწყებოდეს სწორედაც და აქედან გამომდინარე რაღაც ეგრეთ წოდებული სამიტიგაციო შესამსუბუქებელი ღონისძიებები, რომელიც შეიძლება არსებობდეს. ერთ-ერთი არის სწორედ ის, რომ ეს 6 თვე გავიარეთ, ნახეთ და კიდევ ერთ 6 თვით გაგრძელდეს საშემოსავლო გადასახადის
დატოვება კომპანიებთან. ამ თანხას ჩვენ უტოვებ დამსაქმებელს, ბიზნეს ოპერატორს, იმისაც რომ სამუშაო ადგილები ასე თუ ისე რაღაცა დონეზე შეინარჩუნოს. ეს არის მიზანი. ბიზნესისთვის საგადასახადო შეღავათის გახანგრძლივების შესახებ ბიზნეს ასოციაციის წინადადებას ეთანხმება ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი. რედიქს ჯგუფის დამფუძნებელი აცხადებს, რომ დღეს ბიზნესი არის საკმაოდ რთულ კრიზისულ პერიოდში, რადგან ქვეყნის ეკონომიკის მამოძრავებელი ძირითადი სექტორი, ერთ-ერთი ძირითადი სექტორი ტურიზმი არის გაჩერებული და მასთან დაკავშირებული სხვა ბიზნესებიც. შესაბამისად ის ფიქრობს და თვლის, რომ ოპტიმალური პერიოდი იქნება 6 თვე ბიზნესისთვის, რომ თავრობამ ამ პერიოდზე გააგრძელოს საგადასახადო შეღავათი კონკრეტულად ბიზნეს სუბიექტები გათავისუფლდნენ საშემოსავლო გადასახადისგან. როგორც ლაშა პაპაშვილი აცხადებს, კრიზისი არ არის მოკლებადიანი, როგორც ეპიციტუაციაც აჩვენებს, მოსალოდნელია, რომ მომავალში კვლავ ეგრეთ წოდებული ლოკდაუნის გამოცხადება გახდეს საჭირო. შესაბამისად ის თვლის, რომ ეკონომიკის აღდგენა ვერ მოხდება მოკლე პერიოდში და ამას დაახლოებით 2 წელი მაინც დასჭირდება. ძალიან ცუდი მდგომარეობაა რა მარტო ქვეყანაში, მსოფლიოში. ყველა ქვეყანა ფიქრობს, რა შეღავათია, რა დახმარება გაუწიოს თავის ბიზნესებს. ამდენად მე მგონი ჯერ კიდევ შორს არის კრიზისიდან გამოსული. საუბარი რას მოახერხებს სახელმწიფო და რას ვერა. ალბათ ექვსიც უპრიანი იქნება, რომ გაკეთდება მე ონა ექვსზე მეც ვერ სახელმწიფო დაგეგმა და ვერ ბიზნესი როგორ განვითარდება მოვლენებს ამცემთომ. ფიქრობ, რომ ოპტიმალურია ეს ვადა. ისიც რო ჰოსპიტალიტი უმსხვილესი სექტორი, ანუ ტურიზმი ჩვენი გაჩერებულია, მას მერე ჯაჭური რეაქციით მიყვება უამრავი სხვა ბიზნესის, მომარაგება ჰქონდა გაყიდვები, ყველაფერი შემცირებულია რა თქმა უნდა, ძიმე ფონია ძალიან. მე ფიქრობ, ეს ძალიან ხანგრძლივი პროცესი იქნება. ამოდენა და უკან მოვრუნება იმ საწყის მნიშვნელობამდე მინიმუმ 2 წელი დასჭირდება. ქვეყნის ერთ-ერთი მსხვილ ბიზნეს გაერთიანებაში დღეს აფიქსირებენ ასევე პოზიციას, რომ შექმნილი ეპიციტუაციიდან გამომდინარე მნიშვნელოვანია მთავრობას ჰქონდეს აქტიური კომუნიკაცია ბიზნესთან, რათა კერძო სექტორი იყოს ინფორმირებული, თუ რას გეგმავს ან რა გეგმით იმოქმედებს იმ შემთხვევაში მთავრობა, თუ ქვეყანაში ეპიციტუაცია გართულდება. მაყურებელს ამასთან შევახსენებ, რომ ქვეყნის ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში დღეს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები სარგებლობენ საგადასახადო შეღავათით. ერთი ეს არის ქონების ისა და საშემოსავლო გადასახადისგან არის გათავისუფლებული ტურიზმის სექტორი 4 თვის ვადის და ეს ვადა იწურება უკვე 1 ნოემბერს და ჯამში ამ შეღავათისთვის გათვლილი აქვს ხელისუფლებას 90 მილიონი ლარი. რაც შეეხება უშუალოდ საშემოსავლო გადასახადს, საშემოსავლო გადასახადისგან სრულად არის გათავისუფლებული 750 ლარამდე ხელფასი და ასევე 1500 ლარამდე ხელფასი 750 ლარის მოცულობით და ჯამში ამ შეღავათზე გათვალისწინებული აქვს თავებას 250 მილიონი ლარი. ნახოთ მოხდება თუ არა მომდევნო გადავადება ბიზნესისთვის საგადასახადო შეღავათების. მას შემდეგ გავიგებთ, რა თქმა უნდა, რაც ბიზნესი ოფიციალურად მიმართავს მთავრობას წინადადებით. მექა. ნახოთ, მადლობა ელენე გოგბერაშვილი ინფორმაციისთვის. გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია. საჯარო სექტორში საკმაოდ ბევრი ადამიანი მუშაობს, ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა გადაცემა Forbes კვირის ეთერში რეფორმების საჭიროებაზე საუბრისას განაცხადა. მისივე თქმით, რეფორმა ხარჯების შემცირება კი არ უნდა იყოს, რეფორმა უნდა იყოს უფრო მაღალი ხელფასები, მაგრამ ამავდროულად ცვლილება უნდა მოხდეს რაოდენობრივი კუთხით. სხვადასხვა მიმდინარე სექტორში მიმდინარე რეფორმებმა უნდა განაპირობონ ამ ხარჯების ეფექტურობა. მაგალითად, ჯანდაცვაში დაწყებული რეფორმა დაიწყო წელს, ასე ვთქვათ, დასაწყისში და იყო მთელი რიგი, ასე ვთქვათ, საკმაოდ მნიშვნელოვანი ძრები და შეიძლება ცოტა პანდემიაც შეანელა, მაგრამ მნიშვნელოვანი რეფორმები გასაკეთებელი, რომ ამ ხარჯების ასე სტრუქტურა და ხარისხი გაუმჯობეს. განათლების რეფორმამ განათლების სფეროში ხარჯების, ასე ვთქვათ, სტრუქტურა და ხარისხი უნდა გაუმჯობესოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მათ შორის მართველობითი რეფორმა, ხო? ჩეხოვი ძახტრო ეს ხუჩვენ და ძალიან დაბალი შრომითი ანაზღაურება გვაქვს, ესეთი დაბალი გვაქვს თანხაში. მაგრამ ის ვერ ვიტყვით, რომ ცოტა ადამიანი მუშაობს. ანუ საკმაოდ ბევრი მუშაობს სახელმწიფო, ესე ვთქვათ, საჯარო სექტორში. თუმცა დაბალი ხელფასი. საქმის კურსი ამით დასრულებულია. დღის ამბები გელი 14 საათზე, ჩვენ 17 საათზე და 25 საათზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით.